გლობალ ტივი რეგიონებში სატელიტურ თეფშებს ხელოვნურად შექმნილი პრობლემებისა და წინააღმდეგობების ფონზე მაინც ამონტაჟებს. კომპანიის წარმომადგენლებს არ უშვებენ სოფლებში ემუქრებიან მოსახლოებასაც, თუმცა მათ შორისაც არიან ისეთები, ვისაც გამბედაობა, ყოფნის და ადგილობრივი გამგეობის არ ეშინია. იმერეთში, სოფელ იანეთში გლობალ ტივის თანამშრომლებთან ერთად მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფსაც შეუქმნეს პრობლემა. ვერ შეხვა. რატო ვერ შეხვა? მოვა სოფელი, ყველა მიცის რომ აგერ დგავა. ყველა გამოვადეთ და 800 ოჯახი ცხოვრობს. მოვა 800 ოჯახი. გლობალ ტივის სოფელ იანეთში შესასვლელი გზა გადაკეტილი დახვდა. სოფლის 15-მდე მოსახლე და გამგეობის წევრები გლობალ ტივის თანამშრომლებს სატელიტური ანტენების დამონტაჟების საშუალებას არაძლევდნენ. მან მოაწყვეს პიკეტი, გზა გადაკეტეს და არ გუშვებდნენ სოფელში. მიზეზი ამის იყო ის, როგორც ისინი ამბობდნენ, რომ მოსახლეობას არ სურდა ამ სატელიტური ანტენების დაყენება. სოფლის შესასვლელში ცოტა ხანში ის ადამიანებიც გამოჩნდნენ, ვისაც გლობალ ტივის სატელიტური თეფშის დაყენება სურდა. ყველა სადოქმენ ანტენები ხო ყველა? თუნ არა გვაქვს, ვაინტერესებს დავა. რა მაგაში პრობლემა არის? კანკა. მეც მინდა ანტენის დაყენება ამ სოფლის ცხოვრებს, ელგუჯა დარსოველიძეს. მაგრამ პრობლემას გვექნიან არ დააყენოთ ანტენაო. ნაციონალური მოძრაობის თანაგუნდელები. იანეთის შესასვლელში მომხდარი ინციდენტის შესახებ ჩვენთან საუბარი არის სურვა სოფლის რწმუნებულმა. წინააღმდეგობის მიუხედავად გლობალ ტივის თანამშრომლებმა სოფელში სატელიტური თეფშების მონტაჟი დაიწყეს. ამ დროისთვის იანეთში რამდენიმე ათეული სატელიტური თეფში დამონტაჟდა.